წყალდიდობიდან სტადიონზე, ქვეყანაზე თავს დამტყდარი სტიქიური უბედურებიდან რამდენიმე საათში პრეზიდენტი საქართველოს მოქალაქეებმა მომღიმარი სახით სლოვენიის სტადიონზე იხილეს. როგორც წესი, სახელმწიფო მეთაურები მსგავსი შემთხვევების დროს ვიზიტებს წყვეტენ და სასწრაფო წესით სამშობლოში ბრუნდებიან. სააკაშვილი კი ფეხბურთზე გაემგზავრა. მატჩის გერმანელმა კომენტატორმაც კი შეიმჩნია, რომ სტადიონზე იმ ქვეყნის პრეზიდენტი იმყოფებოდა, რომელიც ღამით სტიქიამ დააზარალა. სტიქი დაზარალებულებთან შეხვედრიდან ზუსტად 5 საათში მიხელ სააკაშვილი უკვე სლოვენიაში 17 წლამდე ასაკის ქართველ ფეხბურთელთა ნაკრებს გულშემატკივრობდა. საქართველოს პრეზიდენტის ტრიბუნაზე გამოჩენა შეუმჩნეველი არ დარჩენია მატჩის გერმანელ კომენტატორს. მიხელ სააკაშვილი nach Rückkehr muss er sich wieder um die Probleme in seinem Land kümmern. ესეც შეეცოდებოდა ცოტა ადამიანს. სამშობლოში დაბრუნების შემდეგ უნდა იზრუნოს პრობლემებზე, წყალდიდობის მსხვერპლზე. თბილისში კატასტროფა მოხდა, ქალაქი დაბორილია. ალბათ ის სიამოვნებით მიულოცავდა თავის გუნდს ფინალში გასვლას, მაგრამ ახლა ეს აღარ გამოვა. მიხელ სააკაშვილის მატჩზე გამგზავრების გადაწყვეტილებას ოპოზიცია არაადეკვატურს უწოდებს. ქვეყანაში დატრიალდა ტრაგედია, ადამიანები იმსხვერპლენ მათ კორუფციულ ნებებს, მათ უპასუხისმგებლობას და ამ დროს ყურებამდე გაღრეჯილი პრეზიდენტს უყურებთ. ხელისუფლება მიიღო ზომები, მოდი ვთქვათ, ობიექტურად შემდგომ დახმარების თვალსაზრისით, მაგრამ ეხლა რამდენად ფეხბურთზე წახვიდე, ეს ამას ალბათ თითოეული ადამიანი თავაწყვეტს თავისი შინაგანი პრინციპებიდან გამომდინარე. როდესაც ასეთი სტიქია ხდება ქვეყანაში, ნორმალური პასუხისმგებლობიანი ლიდერი, როგორც წესი, წყვეტს ვიზიტს უცხო ქვეყანაში და ჩადის ხოლმე ბრუნდება საკუთარ სამშობლოში. ოპოზიციისგან განსხვავებით, ნაციონალური მოძრაობა მიიჩნევს, რომ პრეზიდენტი მატჩს უნდა დასწრებოდა და პოლიტიკოსთა ბრალდებები არასერიოზულია. პრეზიდენტი იმყოფებოდა ამ სტიქიური უბედურების დროს საქართველოში და ყველა საქმეში იყო ყველა იმოვლენის, რომელიც ქვეყანაში ვითარდებოდა, თუ რა მდგომარეობა იყო. ამიტომ ხამაზი კომენტარის გაკეთება და ზოგადად თქმა იმისა, რომ ეს რაღაც კრიტიკის საგანს წარმოადგენს, სრული სისულელე არის. ოპოზიცია უმრავლესობას იმ ფაქტებს ახსენებს, თუ როგორ იქცევიან სოფლიოს ლიდერები მსგავს სიტუაციებში. მაგალითად, 1965 წელს ლუიზიანაში ქარიშხალ ბეტსის შემდეგ პრეზიდენტმა ლინდონ ჯონსონმა დაუყოვნებლივ შეწყვიტა ოფიციალური ვიზიტი ევროპაში და პირადად ხელმძღვანელობდა სამაშველო თუ გაწმენდით სამუშაოებს. ქარიშხალ კატრინას დროს გამოჩენილ არასათანადო ყურადღებას კი ამერიკელები ჯორჯ ბუშს დღემდე ვერ პატიობენ.